ყველაფერი ერთ სივრცეში. ეს სპორტული კომპლექსის, აკვაცენტრის და ფიტნესის დევიზია, რომელიც უმაღლეს ევროპულ სტანდარტზე მორგებულ მომსახურებასა და თანამედროვე ტექნოლოგიებით აღჭურვილ სივრცეს გთავაზობთ. საჭყუმპალაო აუზი, დიდი აუზი, სატრენაჟორო დარბაზი, სივრცე აერობიკისთვის, კრივისთვის, მასაჟის კაბინეტი და მშრალი საუნა. Სწორედ ამ მომსახურებებით შეგიძლიათ ისარგებლოთ სპორტულ კომპლექს, აკვაცენტრი და ფიტნესში მისულებმა. Ბავშვთა საერთაშორისო დღე კი სპორტულმა კომპლექსმა განსაკუთრებულად და გამორჩეულად აღნიშნა. აკვაცენტრის არ ჩამორჩა, რა თქმა უნდა, აქტივობას და დღეს ძალიან ბევრი სტუმარი ყავს ბავშვის სახით. შესაბამისად ბავშვს მოუწევთ პატარა სურფეცი, ყავს გამრთობები, ანიმატორები. ასევე დავახვედრეთ მათ კვილეული ბუშტები და მათთან ერთად ჩვენს ბედნიერები ვართ. დღევანდელი დღე აკვაცენტრისთვის განსხვავდება კიდევ იმით, რომ დღეს მივიღეთ რამოდენიმე სოციალურად დაუცველი ბავშვი და ესეთი სახის ქველმოქმედება ჩავატარეთ. კომფორტი ალბათ მთავარი ფაქტორია, როდესაც რაიმე მომსახურებას იღებ. ამიტომაც აკვაცენტრი და ფიტნესი მცირეწლოვანი ბავშვების მშობლებს სწორედ კომფორტულ გარემოს უქმნის. მანამ სანამ მათი პატარები აუზში ცურავენ, მშობლებს ერთი ჭიქა ყავით კომპლექსის კაფეში უმასპინძლდებიან. აკვაცენტრსა და ფიტნესში დამყავს ბავშვი. მართალია, ჯერ ალბათ 2 თვე არაც ვართ, მაგრამ ძალიან კმაყოფილი ვარ არსებული შემოთავაზებით. არის მრავალ ხრივ დატვირთული და არ არის მხოლოდ აკვაცენტრი და არის ფიტნესიც. ძალიან ხალისობენ ბავშვები, ძალიან კარგი მწვრთნელები ყავს. სარგებლობ მასაჟით. აკვაცენტრი და ფიტნესში დავდივართ, რაც გაიხსნა იმ დღიდან, დამყავს უფროსი ბიჭი, ძალიან კმაყოფილი ვართ. სისუფთავეა, კაი გარემოა, კაი მწვრთნელები ყავს ძალიან. და რა ვიცი, პატარას მოყვანასაც ვაპირებ 4 წლიდან. როცა ბავშვი ცურავს, შეგვიძლია აქ სიამოვნებით დავჯდეთ ყავა მივირთოთ და კაი სისუფთავე სიტუაცია კარგია. აკვაცენტრი და ფიტნესი მომხმარებლის ჯანსაღ და ჯანმრთელ ცხოვრების წესზე ზრუნავს. ამიტომაც მათ მაღალ სტანდარტზე მორგებულ მომსახურებას თავაზობს. ნიშნულოვანი დღეების აღნიშვნა არასდროს ავიწყდება. ამ მხრივ კი გამონაკლისი არც ბავშვთა საერთაშორისო დღეყოფილია.